ნურავის აიძულებთ აგირჩიოთ, თუ ფიქრობენ, რომ თქვენზე უკეთეს იპოვიან. გზა დიდია, გაუშვით და ნუ დააკავებთ. ცხოვრება ძალზედ ხანმოკლეა და არ ღირს ჩაებღაოჭო მათ, ვისაც დარჩენა არ სურს. თავისუფალი არჩევანი და ნამდვილი გრძნობა. აი რა არის ჭეშმარიტად ღირებული. თუ ვინმე შენთან დარჩენა და შენ გვერდით ყოფნა უნდა, დაე ამის მიზეზი მისი გულისხმა იყოს და შენთან ყოფნის წრფელი სურვილი, და არა ის, რომ შენ სთხოვე ეს. შენ უნდა იყო არჩევანი და არა შემთხვევითი ვარიანტი. შენ იმსახურებ, რომ გაფასებდნენ, ესმოდეთ, რას გასცემ მათთვის. დაე ნურავინ დარჩება შენთან იმის გამო, რომ მარტო ყოფნის შიში აქვს. და ისინი იყვნენ შენ გვერდით, ვისაც უშენოდ ცხოვრება ვერ წარმოუდგენია. კარი მუდამ ღია დატოვე. მიეცი ადამიანებს საშუალება ნებისმიერ მომენტში წავიდნენ, თუ თავად ასე სურთ. თუ ფიქრობენ, რომ მათი ბედნიერება სადმე სხვაგანაა, გზას ნუ გადაუღობავ, არამედ წინ იარე და საკუთარი ცხოვრების შენება განაგრძე. იყავი ბედნიერი დამოუკიდებლად, რადგან ბედნიერება არ უნდა იყოს დამოკიდებული ვინმე სხვაზე, არამედ შენ შესაძლებლობებზე. მეგობრებო, თუ თვალს არ გვადევნებთ, შეიძლება მეტად ვეღარც გნახო. თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი. არ გამოტოვოთ შემდეგი დღის რჩევა.